საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. აქო დესხაც მე ვცხოვრობდი. ყველა სახსოვს ეს სადარბაზო და კიდე უამრავი რამ, რაც ამ სახში ხდებოდა. აი ის კი აქვე ჩემს გვერდით ცხოვრობდა და თავის დაუნებურად ეპოქას ქმნიდა. როგორც არ უნდა ერთად ცხოვრობას ერთხელ და სამუდამოდ ვერ მოაწესრიგებ, ისულირება, ძალიან რთულია. ამიტომ დღითი დღე უნდა იარო, დღითი დღე უნდა განვლო ყველაფერი, რაც ამ ცხოვრებას თან მოყვება. ის კარა და არა, რომელსაც სეზონურად დაალაგებ და ასე დარჩება. არა, ცხოვრება სავსეა ტკივილით, ტანჯვით, სიხარულით, სილაღით, ბედნიერებით, ახლობლების სიყვარულით და შენი სიყვარულითაც. სხვადასხვა დროს სხვადასხვა ფასეულობა აქვს ცხოვრებას. მაგალითად, ამას წინათ უკვე ჭარმაღას აქში, ისე რომ ვთქვათ, ერთი რამე დავეჭირე ჩემთვის, რომ ბევრს უყურებდი პატარებს რა, ესე სამის, ხუთის, ისე დიდები არა. უყურებდი და თამაშობდნენ, მე რაღაცა კონტაქტი გავიგეთ თვითონ ჩემთან და მივხვდი, რომ მამა ღმერთმა იმიტომ შეგვქმნა ჩვენ, რომ აი ეს ყველაფერი ეს გვენახა და შეგვექმნა. ეგ საოცრება აღვიქვი მე ძალიან ცოტა დროისთვის. ყველა ასახში, აი ახლა რომ ვფიქრობ, სიყვარული არის და განსაკუთრებული სიყვარულია და უკვე ესე დაწყობილი. ისე კი არა, რომ საერთო, უკვე განსხვავდება შვილისადმი სიყვარული, მშობლების სიყვარული, მეგობრების სიყვარული. ძალიან ბევრს ნიშნავს. იმიტომ რომ მე მგონი, რომ ფორმირებადი არის ადამიანი მთელი თავის ცხოვრება. აი როგორც იცვლება, როგორც პატარობაში, ისე ასაკობრივ მდგომარეობაში. მე პრინციპიალურად ყველას ვუსხარ, რომ ბებერი არ დამეძახოთ, არ ვიქნები. კიდე ახალი მოხუცი თქვით, კიდა ხანშესული ყველაფერა. ბებერი არავინ არ დამეძახოთ მეთქი. არ უნდა მის ცუც საშუალება და უფლება, რომ ცუდი კაცი დავიძახო. და მე სულ კარგად ვსწავლობდი, რომ თქვას რაღაცმა საერთოდ არ მეზარებოდა, არ ვიჭირდა. ხო და თამაზი და მისი მეგობრები გეოლოგები იყვნენ. დადიოდნენ პედალებაში, აპოლეტებში და ნუ მაგას ახში სკოლას რავთავრებ. თანაც ის რო ავტორიტეტია, გეოლოგობა მოვიდოდე. რა კი სწავლითაც ნორმალურად კარგად სწავლობდი, ჩაობარე გეოლოგიურზე. და სწავლობდი გეოლოგიურზე დიდი ხალისით. შესანიშნავი ხალხია გეოლოგები. იმიტომ რომ ფორმა ურთიერთობისა ძალიან მნიშვნელოვანია. ხუმრობ და ვამბობ, რომ აი გეოლოგიაში რომ მოვედი, იქ წინო გახდა რაღაც განსაკუთრებული სიყვარული. საერთოდ მიყვარდა გადაღება, მამას უყვარდა ფოტო და იმას შეგვიყვარა. და ბოლო-ბოლო მე მივხვდი, რომ სიცოცხლის, ესე იგი, სიცოცხლეს ვერ შეწირავ მიწის ფაციესის ასაკის გადავწყვიტე, რომ
ეს არ არის შევი. დიდეთ. ღმერთო. მოდი, დიდეთ. შენი სახელი შეჭირიმე. ვაიმე შვილო. ჩემო მარგალიტო. შენი ხელები შეჭირიმე. შენი თვალებს. შენთვის გაქარწყდეს დიდე და შენი. ჩემო ბოლო გოგო. ვაი. ხოდა ერთი მეუბნება რომ აი ეს კაც შემოვოდა ორი სამა. აი ესო ვერ აი ფოდა ვერ გაყვებიო სინათლეთო გადაღებით კი არა აი სინათლე რო წადიოდაო აი ეს უნდა გამენათები აი წავყოლოდი და მეთქი ვეცდებით ხო და უდიდესი აი მახსოვრობა როგორია უდიდესი სიამოვნება და სიამაყის გრძნობა ერთიანად დამეუფლა, რომ აი ეს გავატარე, ეს ფანარიკი გავატარე და ეს პირველი დახმარება იყო კინოში. ლომერ ახვლედიანი, ადამიანი, რომლის შემოქმედებაში შეგიძლია მოისმინო ვარსკვლავების სიმღერა, უცხო ქვეყნების ქარის ჩურჩული, იმ მომავლის წინასწარმეტყველება, რომელიც გაგვიზიარა და რომელშიც მეც ჩამსვა, როცა მის კადრებს ვუყურებ, უნებლიეთ ვამბობ. ეზოპეს ენას ყველა დროში არაერთხელ გადაურჩენია ნიჭიერი და მამაცი ადამიანები. კინო დღეს ჩვენთვის ეზოპეს ენასავითაა. ძლიერი. შეხედავ, რას ქმნიდა ეს ადამიანი და მიხვდები, რომ გადარჩი. ნატურის თვალს ვეძებ. ნატურის თვალს. ღმერთმა ხელი ორი მართოს. რეზო გაბრიაძე და მე ვიყავით მაგარი მეგობრები რა. ხოდა ნომერო მეო სცენარი გავაკეთებოთ კი ყოჩახ რა. ხოდა მინდა გაჩუქო. ვა, მადლოს ვეთქი კაია. რა სურათ ეეოდა. ეს გარფელ ქვევრი ქვიაო რა. ო, მეთქი კაი. ო, წავიღე. ნუ წავიდა მე უკვე ასისტენტად მუშაობდი და... წავიდა დრო, ხუთი თვე გავიდა თუ ექვსი და ირაკლი კვირიკაძე ჩამოვიდა მოსკოვში მუშაობდა და სწავლობდა ირაკლი. ო, გავამთავრიო და მეო რეზო გაბრიაძე მორცელარი ბაჩუკაო. ეს არ როგორ შე გაჩუკა. არა მითხრაო. ლომერსაც ბაჩუკეო. მაგრამ შენო ოპერატორი ხან ეს. რეჟისორიაო და აბა თუ ის პირიქითი ის მოკლეს მე ოპერატორი ვარ რეზო. ირაკლის ოთხრა. და გადავიღოთ ეს სურათი. გოგია ბიჭო მოდი მიშველი. რაი? გონი გავიჭედე, აღარ გამოვდივარ. აჰა, როგორ? მაიცა, მაიცა ხელი. შეიძლება თავი გამოხალი. მაიცა, ყური შე ვირო შენა, ყური. ვირო. აშენდა მანდ. ისე რომ ეცოდოთ ყოველთვის წავყვანი არის რეჟისორი, იმიტომ რომ ის შემოვიდა, იმან შემოგიტანა ასლის რეჟისორის, იმან თავისი პირველი აზრები მოგიყვა და ესე იგი თუ არ მოგწონს ვარი უნდა უთხრა და თუ მოგწონს მით უმეტეს თუ სიამაყეა ის კი და ძალიან მე არ გამჭირებია აი ურთიერთობა
საქმეში. კონვასი იყო, რომელშიც სამი ობიექტივი იყო. ნორმალური, ფართე და სეცი. კრუპნე გაზიარებით. კონდა აი ესე უმაგრდებოდა ის ოჯოხი. Так и кое-что. А если чагеро чатреалевди, да? Так камера вот 4.9 кило его. А. Камера сукетевди штырс. Да акет амаши кунда чадебули. Имтур асе хосу вер дайчерди ара. Да, ай акико. Таровиден секунд гомарева. მაგრამ ერთი რამეთ ჩვენ წინ ყველაფერს ჩვენ ვაკეთებით. ამგენმა წაგვართოს ყველაფერი. ამან კი არა. ცით უნდა მეგობრობდე და გიყვარდეს შენი ჯგუფი, რომელთან ერთად იღებ. წირს მეფე! წირს პოლიცია! წირს დაი! დაუმარჯოს! მობა! ერთობა! თავისუფლება! მამა ოხროხინე, შენი გაბგორძგვილი თავი მენახოს გილოტინის ქარში! ამას ხომ ხედავ შენა? ხედავ ამასა! აი ხო ვისი ნატრევდით რომ მოვიდეს? ვისა? ხა! ვინს არის? ხა! რა ვიცი, უამრავი ხალხია. შვილი შვილებს, შვილებს, მეგობრებს, რომლებიც დიდი ხანი არ მინახია, მეგობრებს, რომელიც ხედავ და მიხარია რა, არ მოველდი მაგალითად და მიხარია. რა ვიცი, გაღიმებული კაცის შემოსვლა მიხარია. გაღიმებული ვთქვი სწორედ? იდეკაი. აი თქვენი მოსლა მიხვარეა, მაგრამ გაცილებით უფრო გამიხარდება ამის შემდეგ. საქმისთვის მოსლა და უსაქმოდ მოსლა. თუ არ ვურთიერთობ, არ ვურთიერთობ. თუ მიყვარს თავიდან და აი თავიდან გულამდე სულ ყველაფერი მიყვარს. ჩემი ხდება ადამიანი. აბარ ფიგურა. ოპო ოპო ოპა ბა ბა ბა. აი ზე მოხვედითო და კარგიაო, მაგრამ ისე რომ მოხვალთ უფრო კარგი იქნებაო. ხო მითხარით ესე? აი რატომ? იმიტომ? ხო. იმიტომ რომ უკვე შეყვარებული ვიქნები თქვენში. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, ხო? რასაკვირველია, როდესაც კარგი რაღაცა, საყვარელი რაღაცა, კარგი ახალი ხალხისა გვერდზე კარგი ახალი ადამიანი. კარგია, რომელიც ნამდვილად ისე კი არა, ძალიან კარგია, გამონა. ეს არა. აი მართლა რომ აი ძალიან მომეწონეთ და ზემეთი მაქვს რომ თუ რამე ვერ გამომივი და თქვენ გამოასწორებთ, თქვენ გამოასწორებთ. ჩვენი გზა ადვილი არ არის ნაზი ყვავილებით მორთული. მას ხშირად დაკანცული ფეხებით მიუყვებით. მეხსიერებაში კი ვიტოვებთ ბედნიერ მომენტებს, სიხარულს, სიყვარულს, კომპლიმენტებს.
მშობლების, შვილების, მეგობრების, საყვარელი ადამიანის ხიმელს. ნახევრად ჩაბნარებულ ოთახში მოპარულ მხოლოდ იმ ერთადერთი ადამიანის მზერას და აზრს ეს ცხოვრება მოხარებს. მეც ყოველთვის მოვასწრო. იმიტომ რომ თუ ამ ადამიანის ფილმებში, მის კადრებში ხედავ იმას, რასაც ის ხედავდა, რასაც ის გულით გრძნობდა, როგორც მწერლის დაწერილ სტრიქონებს შორის გაცილებით მეტი რომ არის ნათქვამი, სწორედ იმას დაინახავთ. ცხოვრებაში ყველა რაღაცას აგროვებს, არადა მხოლოდ შთაბეჭდილებები, ნამდვილად გასახსენებელი მომენტები უნდა აგროვო. პატარა სიხარულები დიდ ბედნიერებად რომ იქცევა, როცა აღარაფერი დაგრჩება, როცა აღარაფერი მოხდება, ამოქექავ და გაიხსენებ. და რეზოგაბრიაზე. რა გაიხსნა. ჩათვალეთ, რომ რაც ახლა ნახეთ, ლამაზი ცხოვრების ბილეთის საფასურია. აიღეთ და აი იმ კარიდან გაბრძანდით. ისევ ოქროს თევზზე ძეფელიოს. ვედებ მას? კაცო, ან ცურავის არგეშინია, ან გველკუაცი. მარა გოგინდა შეკაიქალო, ვარდი უეკლოთ, ვის მოუგრეფია. ეძებ, ეძებ, ვინც ეძებს პოულობს კიდე. ჩვენ მესაუბარმა ბავშვობის ზღაპარივით ჩაიარა. ახლა ის ზის და სადღაც შორს იყურება. სადღაც? წარსულში ან მომავალში?